Ყოველ დღიურად საბურთალოდან ავჭალა, ავჭალიდან გელოვანის გავლით მომდივარ ისევ აი ჟვანიას მოედანზე, რომელიც რეალურად რატომღაც ეს ძალიან საამაყო პროექტად ითვლება, თუმცა ანუ პრაქტიკაში ეს საერთოდ სხვანაირად ჩანს და მართლა ძალიან რთულია. მეც რა თქმა უნდა არ ვარ ახლა ესე კრიტიკულად განწყობილი, ძალიან მომწონს და მინდა ხოლმე რაღაცებს კარგი თვალით შევხედო, ის რომ რაღაც კეთდება ლამაზია. მაგრამ მაგას უყურებთ კარგი თვალით, რა თქმა უნდა. თუმცა ანუ მე არ ვარ ახლა ამ დარგის სპეციალისტი, შესაბამისად ფუსმენ ადამიანებს, ვინც დაუშვათ რაღაცა კრიტიკულად და ძალიან არგუმენტირებულად ამბობენ, რატომ არ უნდა გაკეთდეს მაგალითად ჟვანიას მოედანზე. მე მგონი ჩასწორ ჩემი ტკივილი ჟვანიას მოედანზე შუაში ამხელა სკვერი და მე ძალიან დიდი ყურადღებით ვუსმენ ხოლმე მათ და ჯერ ანუ იმდენად დამაჯერებელია ეს და უკვე პრაქტიკაში ძალიან თვალნათელი ის, რომ ნებისმიერი ესეთი მორიგი კვანძი, მორიგი დამატებული შუქნიშანი აი უდიდეს პრობლემას ქმნის მართლა. არა, აქ კიდე აქ ცოტათი მე ვერ მივხვდი, აი იქიდან მიდა როცა მოდიხარ, ხო? მეფხი და მოყმედა რომ მოდიხარ. იქიდან რომ მოდიხარ, ჩვენ სლალომით ესე მივდივართ. ჯერ ესეთი დიმასთანი რა ქვია, დავიკარგე. შენ განუგადგებოდა შენ მაგრამ შეხვალ მაგ დრიფტისთვის გადასარევი, თუმცა ძალიან დავიბენი ჯერ სადმა წავსულიყავი ეგ ერთი და მეორე აი ის წვრილი შესასვლელი, რომელიც ერთი ხაზი დარჩა, ანუ იქიდან მოდის ორი ზოლი ავტომობილების და ეს ორი ზოლი უნდა შევიდეს ერთ ზოლში. მე ხო შეცდომა, მე მგონი შეცდომა არის. ანუ მართლა არ ვიცი როგორ, ანუ როგორ შეიძლება, რომ აი ეგეთი გაურკვეველი უცნაური რაღაც პროექტი. ხო, არ არის შეცდომა. არ არის გოცფად გეტყვით, არ არის შეცდომა. ანუ სატრანსპორტო კვანძების დაგეგმარება ხდება ხოლმე სატრანსპორტო ნაკადებზე დაკვირვებით, ანუ მათემატიკო ეს არ არის მე მომწონს და ასე ვაკეთებ. ეს ამის დათვლა ხდება, როგორ მოძრაობენ, დაკვირვება ხდება და შემდეგ აი მათემატიკური დათვლით ხდება ხოლმე ამ ნაკადებიდან გამომდინარე. მაშინ კითხვას დაგისვა აქვე. აი სანამ ეს კონტროლი გაკეთებოდა, აქ საცობი არისო და არც ვეფხვი და მოყმეს მონაკვეთში, იქიდან აი აქამდე. არაზრს არ ყოფილა საცობი, ეხა საცობი. არა, ვერ დაგეთანხმებით გაგარენს. არა, ანუ აი მართლა ყოველდღიურად გავდივარ მაგ ადგილს და აი საცობი იყო ხოლმე, რა თქმა უნდა, თუმცა ეს საცობი იყო აი ნებისმიერ და მოძრაობდა. მაგრამ ეხლა საცობი არის ხალხო საღამოს აი იქიდან დიდი აღმაშენებლის ძეგლიდან, არა, უფრო დიდი ძეგლის გადასახვევია და აქ მოძრაობა. ეს პრობლემა მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად არის იმიტომ შექმნილი, რომ არ არის ეს სისტემა სრულად აწყობილი, სრულად ვერ ფუნქციონირებს, მათ შორის როგორც თქვით, ეს ბასლაინები